ღიაკარის მტრევა, ასეთია განათლების მინისტრობის კანდიდატის რეაქცია თესეოში მიმდინარე პროცესებზე. საკითხს ალექსანდრე ჯეჯელავა პარლამენტიდან გამოეხმაურა. მინისტრობის კანდიდატი მიიჩნევს, რომ თვითმმართველობის არჩევნებისა და სასწავლო პროცესის ხელის შეშლით აუდიტორია 115-ის წევრები უკეთეს ვერაფერს მიიღებენ. მე მგონია, რომ ეს არის ღიაკარის მტრევა უმეტესობა იმ ხალხის, ვინც იყო ჩართული ამ მოძრაობაში, აუდიტორია 115-ში კონსტრუქციულად თანამშრომლობს და ბევრ ფორმატში მუშაობს თესეუს ახალ მენეჯმენტთან ერთად. ნაწილს უნდა და როგორც ჩანს მათი მიზანია, რომ რაღაცა ძალოვანი, ასე ვთქვათ, მეთოდებით გამოხატონ თავის თავი. მე მოუწოდებ, ძალიან მინდა ვთხოვო ყველას, რომ არაფერს არ მოიტანს, ასე ვთქვათ, ანუ ჩვენ ყველა მზადარი მათთან შესახვედრად, მათ იციან, რომ სტრატეგია მზადდება თესეუსი, ისიც იციან, რომ თვითონაც არიან ჩართული ამ პროცესში.